თბილისისგან განსხვავებით უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა ქვეყნის რამდენიმე რეგიონში. მარნეულში ძლიერი წვიმის შედეგად ადით და მდინარე ალგეთი. დატბორილია ცენტრალური ბაზრის ტერიტორია. ამ წუთებში ადგილზე იმყოფება ქვემო ქართლის გუბერნატორი და მარნეულის მერი. მიღანებულ ზიანს ზარალის დამთვლელი კომისია დაადგეს. Უამინდომა პრობლემები გამოიწვია წეროვანშიც. დატბორილია წეროვნის დევნილთა დასახლება. წყალის სახლებში შევიდა. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ადგილობრივების თქმით 2008 წლის შემდეგ ეს სტიქიის უკვე მესამე შემთხვევაა.